Yo, Flow and Bars, Season of Battle, სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან Flow and Bars-ის პირველი სეზონის ჩემპიონი Noisy Boy და მეორე სეზონის ჩემპიონი Donny. Noisy Boy პირველი რაუნდი. მაინც ამდენი ხანი გავიდა, მე რო არ ვიყავი დონი დოლბა ჩავიდა, აქ ვარ მე ხოძე, ხო და ვიცი ფატალიტის გაგიკეთებ და წერისას აღარ დაიბნა ეი დონი, დამიდე დონე, თორე მგონი პოლიგონები ეგონებათ აქ, ჩემი ქამარია ნიანგის ტყავი, შენი რაღაც რეზინის ყლეობა, მასხარა ბავშვთან სკოლის ჯამბაზი ჯოკერი, თამაში არ იცი რაპ, გინა იყო მწვერვალზე არა ხარ მთამსვლელი და მე კი თოქს გადაგიჭრი ძმა, ყოჩაღ შენ მოიგე სეზონი, სადაც ერთი პანჩლაინია რეწერა ჩემზე, დღეს აქ ბაზარში დაგწვავ და აინშტაინივით მიმოგფანტავ ველზე, ჩემამდე მწვანე ბილიკია ზანგო, მოიგო წააგო გაშალე ბანქო, ჩემი ყლე ზემოდან გიყურებ ბალღო, გაგაგორებ ბარკალაიას ნარდო, ვაიბებს ვიცვლი ნასკები, ვით ეს ბალღები დავხურეთ ასკები, ვით ან დრამა ქვინები ჰასკები, ვით ან პოზებს ვახტუნავებ ლახტები, ვით ნოიზი დაიწყო შენ ნუ თუ ვერ გესმის ყურებიდან სისხლის დენა მიყვარს ფლოუ ესეთი გელანდება რომ მომიგებ აღარა სვათ აბსენტი ცეროზივით დაიშლები ბიჭო თუ არ გაჩერდი ია სუსი არ გავიგო შენი თორე ჟური გისმენს აქ როგორც სუსი მე მჯერა ვერავინ ვერ მომიგებს და სულ მაღალი მაქვს მუდამ პულსი უცდი დროს ამ ბირვის ჯიუს ვაწყევლინო მე თავბედი ხო და მაგდანას ლურჯა საქმე მოვექცევი როგორც კახელი ცოტა მასალა მაქვს მაგრამ მე ხუთი მოგება არ კმარა თან გადაგატენე აკა მერე პირში ჩაგტენო კაკა ბილიარდის ჯოხი ქცენ მაგრა უნდა დაგაყურძენო აკა ბეთლებს კუმირივით არ ვაგებ და ჰას მარტო მაგაში ვბაძავ. მე გავაცანი პროექტი ხალხ ჩემი დამსახურება შენამდე რომ მოვიდა აბარა გაგიმზადე წუფანი ნიადაგი მე მაგრამ სამწუხაროდ ვერავინ ვერ დაბარა. მასალა არ მაქვს ამ მასხარას მას რესვი ჩემია მე კატანა ჩემ კრეატივის ძალას განახებ განვაგებ ანდეგრაუნდს როგორც სატანა. ოდექსასთან შე ფიტით იცოდე შორმანძიზე ვერ ივლი ეკონომიურ ლირიკით ბიტზე არ შეგიძლია დრიფტი ბითებ ცდები მაღლა გაქ პინგი დაჟე ვერ მომიგებ დოპინგი ჩემი ფლოუ ბარების მიქსი შენ ხარ ძაღლის პოზაში სფინქსი. ისე გამოგტენი აქ ფანჩევით როგორც მე სახალწლო ინდაური. შენ რა სიბაზრე ბიჭო ბიჭო ვაფშე მიდი დაუარე კინტაური. ვერდებ რაცა ქვია შენ მიხვდები გვიან და მე რატო უნდა შევიბრალო? ამ ბედს წაგებ ვერაფერს იზამ მაქსიმუმ სახელი შეიცვალო. ჩემი დაჯღაპილი აჯობებს შენს კაპიროვკიან ნახას დღეს აქ 3-0-ია ქამარს ვიცავ პლუს აგახევ რაც გაქ დაფარ. განუ მეორებელი კი მე დაგანახებ რამდენად წინ ვარ პატარაზე გავერთე წინს ძმა პროექტში ჩემ თავს ავპინავ. მეორე სეზონის ჩემპო ჩემო ხვალ ქვეითო პატარა ლეკო აწიგე ცოდინმა შენი ადგილი და იცოდე მეტაკ აქ აღარ დაყეფო ია. და ვაფშე რა გონია შენი იზი ბარებით აქ რომ მე დამარხავ ზოგიერთს თავისი ყლე დიდი გონია სანამ სხვისას არ ნახავს. რაუნდი. Hey yo, Don, პირველი რაუნდი. როგორც იქნა მომითრიე. ცოტა ხანი ველოდები მეთქი რას იზავს? ჩემპი ვარ გამომიწევს ეგეთი აზრი მაქვს. ყოველ დრო ვბეთლაობო და მერე თურმე თვალს. არ უნახავ სანამ დონი ბედს არ ჩანიშნავს. გადაგივლი გზას ეს ღარბო, არაბის მოჭამო ეს დიგერი შეძალი ძანგო. რეპერებს ვაგროვებ და დღეს მეხუთეც დავიმატო მე. დავიმარტოვე მტერი და მისგან მტვერი დავტოვე. იო, აგიხევა ბიჭო სახე დონის თან კუზა მოვიტან მოვიტან ხელსაწყოებს ჩემი ტომიდან მე. ადრე მაგარ ხოძე იყავი და რეპერებს აგდებდი დღეს მოგორი დონის თან ატონი და აგდე. ვუყურე შენს ბათლებს მეც, მეთქი ერთი სული მაქვს რომ გაჩერდეს, მაგრამ ცოტა გიჭეს ლაიქებში 22 იყო ბოლო ჩემმა ფანებმა რო გაჩეკეს თან. ვიცი დღესაც საბავშვო მასალას მოგვიტან, ჩემთან ბეთლი უკვე ფლექსი არის შენთვის იცოდე. მე ვარ პატრიკ ჯეინ, შენ კი პატრიკი სპანჯბობიდან. იერუსალიმის ცეცხლო არ გამოდის ვიწვოდე. სკოლაშიც ვერ წერდი ესე სულ ათიანებს, გასტრახვები და მალვები ნოისი აგვიანებს. პასტას დაშლიდა და ისროდა და დღეს გაიაზრე, შენი ფურცელი მაგ პასტიდან მე ვერ მაზიანებს. ცოტა არაორდინალური ვარ, წავიკითხავ რეპ და რეპი გეუბნება ვინ ვარ. გოუთი ვარ ჩემ რქები ჩემზე პირველად წინ ვარ, ყველაზე მკიდია ვინ არის გზაზე მაინც მივა. ჭერ მომიყვანეს მივა, რჭე შენ სახელსაც მივა, წერ ამ ქვაზე მერე მივა. Yeah. თუ გინდა რომ დაგინდო აქ მე მთხოვე, მე ვარ ბეთჰოვენ, რეპში შენ კი მეეზოვე. ვინმე თუ იკითხავს ქრაუდიდან მე ვესროლე, წონა თუ გინდა სფეროში წადი პელეს თხოვე. რეფერენცებია შენი ბაზარი აქ, სანმე თუ ბეთლია ყველა ბეთლი ნანახი გაქ. მოიპარა ფანჩები კამარას დაახია, მერე ჩაწერე როლში როლი დაახვია. სად წაიღო? არ ვიცი, მაგრამ ხო გადაიღო. ფანჩების სტილი და საკაიფო, ემსებს ააცალა უცებ ჰოპ. აღარ იყო, ნოისი მაგიას ფლობ, მე მგონი ორგიას უფრო და მომისმინე. ჩემი ფანჩები აქ მოდი მძიმე, ბიტზე როგორაც მოგიკვდი მე. მე ვარ დონი, ეს კურდღელი მინიშნებას მაძლევს, რომ მიმიშვას ამ ბაცნებს ყველას გადავუვლი თავზე. კრეატორთან მოიგო მე კრეატინით სავსე. MC ვარ ამ ბოზების ვდგავარ თავის ქალაზე. სულ ტყუილად გარაჟე, დონი არ დაგინდობს და ისე როგორც გარაჟებს გადავახტები შენს ლიმბოს. ამას ხლებნაიაკ არ ნახობს დროა რო გაპიკოს. წასული ხარ ხელიდან და წასულების იყოს. რაუნდი. Hey yo, Noisy Boy, მეორე რაუნდი. დონი თვითონ სიკვდილია, უნდა ჩემთან თამაში. სიკვდილეს ვრცელით მე ვამუშავებ ჭვავის ხანაში. რასაც ბაზრობ ბიჭო, საიდან გაქვს მაგის ბაგაჟი? შენზე ცოტა მასალა პოხუი მაინც გადახსნი. მე ღადავე ტრეკებზე შე რა გაქვს რო გეღადავო. ანი ბანი განი დონი გიპოვე და გააჯვი. ფლო მაშინა იმალება დავასტუკე გამოდი. დროპი როგორც დაიწყება ბანძი ფასტი გაუშვი. ეი და მე გატარებარებს ვუდებ ვერ და ვუჯერებ ვალებს ყურებს ფეხს და ვუდებ ამ მთვარეულებს მოვაშინაურებ გარეულებს სად პოულობთ ამ დაკარგულებს კუნძულებს შტეინს და გაგამგზავრებ საბოლოო დღეს დაგასროლებ ნარკომანი ვით გაცახსახებს ორ ფასტ ფლოუ ჩატენო აქ ვნახოთ ამ ჩოპერს რა შეუძლია და როგორი აქვს გამძლეობა ჩემპიონობა ვიცით ყველა ჩემი როლია გმირის თანაც კარგად ვიცი ჩემ ზეზე დაწერ მაგრამ არ იქნება მაგაზე მე იჯია მიდი ლამაზად იბაზრე დროზე შენი სიმახინჯე ჩაჩი ჩემი მანერი წერ ყველგან მაკოპირე სიმართლე შეგაციებს ტყუილები მოიფარე არ ვარ პარტიზანი სულ პირდაპირ მოვდივარ მე და მე მალები თუ თქვა გაქვს დროზე კარები ჩაკეტე მაგრამ მე ვარ გელარკინის და მე ფანჩებით გავტეხ ვერ გადარჩები ბარები ჩემი ბაზრები დაწყევლილ ჩემი გარებილ და მეთქი გავჩერდე და ჯექი მაგრამ ვხედავ ოპონენტს და ვკარგავ თავს მე თუ ბეთლი მოდის ჯავდე თქვენი ვიცი რომ უეჭველი გაბაგავს აქ დაბალ ღობეს ვლახავ გოლი მე გამაქვს ვარ კვარა ბანა 7 გვამი მე გამაქვს შენ თუ გინდა ფასტი მაშინ მე ვიქნები ფლეში და თუ გინდა დაგამარცხებ კიდე ყველა მოტივეში შენ ლაინებით რას ჩემი არის ვეში ვერაფერი ხარ შენ ბავშვი უკვე ამოხვედი ხელში რაც ცხოვრებაში გიწერია შენ მაგდენი უკვე წაშლილი მაქვს და რაც ცხოვრებაში გიწერია შენ იცოდე რო ეგ არ აქცდება შენ არ იყავი ბითებს ოცდებოდა ვერ ხვდებოდა რა ხდებოდა ეგონა რო არავის ესმოდა და გავუტარებ მეგობარს ტიპი ამბობს ხალხი მარტო ფლოუს უსმენს რატომღაც მაშინ გათიშებითი და შენ დაიწყე ჩამოკვრა მინუსის დაფარვა გინდა ხალხის პირით რატომღაც და ნუ გონია ნოიზი ბოის ეს რო გამოსჩა შენ ხარ ვირთხა სამწუხაროდ სპილტერი ვერ აღმოჩნდა შრედერივით მიწევს ყველა მუტაციის აღმოფრვა მძიმე ლირიკი ჩავძირავ ოპონენტების გემებს და თუ ნამდვილი კაპიტნები ხართ თქვენ უნდა ჩახვიდეთ სკერზე ეს ტიპი მიკოპირებს ნიღას ყველა ბეჭი ბაზრობს იგივე ფანჩებს და მე მინდა დაგანახო ყველაფერი წინასწარი ლაპარაკი შეიძლება ცუდად დაგხვდეს არ ვიცით გრუპში სახელი ამის ამ ბელს მერე არც ეცოდინებათ თითქოს ელი ხარ დამალავ სახელს შენ დასაგდებად ეგ მე არ მჭირდება დონიმ გადატენა ფანჩი ბრაზით მოიღუბლა თან ის მაგრამ ერთი რამე დაიმახსოვრე ბიჭო როგორც ქუხს ისე არ წვიმს თავი მართლა ბიძე ჯადოქარი გონია მახინჯ ტიპს რავი ხო და დროა გაფრინდე ჰარი ცოცხელზე ფასდაკლების პრომო კოდი სააკაშვილი არის რაუნდი. ეი იო დონ მეორე რაუნდი. Yeah, yeah. ფანჩის ეფექტები ბაზუკა არტილერია დგას უკან. ცუდად გამხდარია ბეთლებისგან ვაჭა მე გასუქდა. არ სურდა მას ბეთლი ჩემთან ხარ შუტკა თან ვერ ხსნი მე მას. რაუნდმა თუ შევკინება ბოლო მოვღო გეტკინება. არ ხარ ანდერთან ხვალამდე ვერ მოგისმენ მენდე მე. მარხავ ემსებს უკეთესებს ჩემზე ბარებს ვერ დებენ. თან ვალაგებ თვისებები თვისედრები მენდელევ. უკვე ფაქტობრივად მოკვდა და მიწაში ბერდებენ. ბევრი ვერ იგებს ლაინებს ზოგის ვერ იგებს კაირებს რო გვაქვს დღეს. მიმტანები ვით რომ მოგართვეს. თქვენ კი ბოზი მომხმარებლები ვით თივზეს არ იწევი და გაქვთ დანახელში. ხო და რადგან გამაბრაზე მოგიტანეთ თებში მანამდე კი ჩაგიბურთხებ ბიჭო მთავარ კერტში. არ ხარ ქილერ შენი გრადუსია მილერ ჩემი აბსენტ. დიდი მაქვს მე დუხი ეს კი დუხებს წიგნებს ართმევს. ყლით აფასება ადამიანს ყდით აფასებ წიგნებს. თითებს ნუ იშვერ სიმართლეს დონი მიგითითებს. არ გავს ვარსკვლავს და თან ფიქრობს მოიგვარებდეს. შენი ფასი ფრანკი ანაბარი მოგიტანე დღეს. მე ვარ კარგი ძიძა მინდა მოიფარებდეს ამ საბანს მასალა მომეცი და განახებ ბენგერს. ამ ფანჩებით მიგაღებინებენ მისაღებს და კარს არ გაგიღებენ არ დაგანახებენ მისაღებს. ეს ყლე როგორც თავის გოგო ყველაფერზე პირს აღებს და ვინ გაბედა უკნიდა რო ჩემთან ბედზე წინ დადგეს. არ ვიცი რატო გინდა თავი რო დაიჩაგრო. მე მაქვს მეტი ენერგია ნოისი რო ჩაგაქრო. ჩემს ბეთლებზე ხალხი ყვირის მოკალი ჯალათო შენი რაუნდების დროს კი ხალხს უნდება მოჯმა მარტო. არ ხარ მოჯაჰედი მოძალადე ლოკავ მარტო. ნაყინებს და არ იგებს აქ დონი რო გაგართოთ. ყოველთვის ნუ გვეხუმრები ყველგან ნუ გაგფართო. ეს ბეთლია შენთვის ბექრუმები აქედან გაგაქრობ. კიდე მაგ დრო დავიდე ბატო და კიდე მარტო ვარ სფეროში. დავბრუნდები მე როში ნამვაკელს ნახვი პეროში. მოვტყან შენი წვლილი და აგურის არეპეროში. სკოვილებს უმატები სიამოვნე მწარე გემოში. პიდარასტო ემსო ტრაკის თამაში მარტივია. მიკროფონს მინეთს უკეთებ ჩვენთვის უცხო ხილია. შედი გეიჯიზე და ანძრიე გადახდილია და რომ წავაგო შენთვის ისევ მოვალ დღეს ვარ ილია. რაუნდ. ოკეი, გადავედით მესამე რაუნდებზე. Noisy Boy მესამე რაუნდი. სულ ეძებ შარს და შანსს არ მაზავ განაბული ხარ პიტი მატადორთან გინდა გამათანა სრულიად სიგიჟეა ასე დირა ვარ ანალურია ყველა ვინ ჩემთან წაათამაშა. თუ გინდა ფარდები ვახადოთ ყველაფერს მაშინვე ჩაგაქრობ როგორც მე კელავ წრებს და ჯექი მიყურებ მოვიგე მერანდეს მოგიჭეს ყველგან თუ გაიგებ ჩემ სახეს არ მინდა არავის დახმარებები ამოხსნე სულ ყველა თავს ატეხებ განსაცდელები გადარჩენები გამარჯვებები ჩემ აზრი ბაზარს ცხარე მიყვარს კანსაც გაგაცლილა თავსაც და მიძახე ბიჭო ჯალად ჩვენი დონი ლაინებზე დახტუნაო ტარზან და მე შენ ცარიელ ბარებს გავუკეთებ ტარსა ია ჟიურის ჩატში ვენტუსა რა ლამაზად გაქებს მასთან თუ გაიჩითები მარტო კარ დარჩე და მე ყველას მოვუგე ვიც ნორმალური იყო ჩემ გაკვალულ ბილიკზე ამან სეზონი მოიგო იგო ნახე მე აქ რა დონის ვერ ვსდებ დღეს მე ჩისტად გაკაიფებ მთელ ეზდებისთვან ეს ბეთლი ბირთვული ომი ალბათ მეტრო არ იცი ხარ უკრაინელი გოგო საკუთარ სიკვდილს განიცდი დიდი ეგოს მატარებლებს უფუჭებ რელსებს თუ გავდივარ ბეთზე ყველა ელის აქ შედეგს მე დავრწე პანჩებს შენ ჩატში მოვიგებ წერე და მიძახე ჰაკერი წაგებდის როლს ერთად გიკეთებ საფრთხე არ გაქრება თუ დახუჭავ პროსტა თვალებს და შენ ვარდისფერსა თვალეს მალე გავუკეთებ ზარებს ამბებს მასმენინებს წარეს და გარედან გვანანკრავეს ფიქრობს ამეს და მიშავებს მაგრამ აქეთ გავაშავე არ ვარ გუნდური მოთამაშე არ ვაკეთებ პასს და შენნაირი ამოვსვლა და კარჩი ვიტყოდი პასს და მე ჩემი მაქვს არ გამეტებ თავს მე ვიჭერ ბალანსს და ქამარს წერზე მეორე და ია ორივე მოვუგეთ MCL-ს არის მაგრამ 14 წლის ბავშვმა ფლოუში რო დაგჯაბნა ბეთლი ბიტზე არ იცმა კაც საჭიროა ბალანს MCL-მა ფლოუში მაჯობოს იმ დღეს გავკარ დონი მიმდენი იარა და ემჩნევა იარა სეზონი ჩახურა მაგრამ საფრთხემ არ გაიარა ანიმეს სამყაროში ვარ მადარა გაიარა ჩემთან წაგება თუ არა აბა რა გაიაზრა გოუთობამდე გაკლია ტვინი მე კი მეინსტრიმი ვერ ვიგე მღერის თუ ქნეს ისმა ფლექსის ჩემი სტილი იმდენი ათამაშე ქამარი შენ ვერ იშტვინე რა მეორე ადგილი დღეიდან ხარ ჩემი შნირი ალბათ დაწერ ტაჰას ბაძავ და ეს ბოლოა წვეტიანი აზრები წვეთავს ყინულის ლოლოა როგორ დადის ეს ჭორები დონეა დონი კი შენზე დადის ლეგენდა სახელად ნოიზი ბოი რაუნდი. ეი იოუ, ბეთლის ბოლო რაუნდი, დონ, მესამე რაუნდი. Yeah. ვარ ინდივიდი, მიდი ბითი ჩამირთე და მაბაზრე. ინდივიდუალურობის წაიშალე დაფაზე. თუ კი შენც ის იბაზრე, რაც სხვა მიბაზრა გამაზე. ორიგინალურობა და აღარ ჩანხარ თამაში. ჩვენ ვართ ჰუმანურები და იარაღი ქამარში. თან არ გვიდევს თუ კი გვიწევს მოძრაობა ქალაქში. თუ მიმიწევს გული ხელს ვართმევ თუ არა ფარაში. ყველა ცხვარი ერთმანეთს გავს დამღლის ტყავი მარაგში. ვდგამ ნაბიჯს მერე ვაკვირდები მოვლენებს, ვაკვირდები პლაგიატებს, მაგრად წერენ ნოველებს. ტო გარეული ვარ ამ თემაში და ცხოველებს ვანახებ რა ძალა მაგ და მივაბარე მორევებს ბრო. ნიზლავი და მიდე მე მინდოდა ბოლომდე ზავი. ნერვებზე ხარ მოგიტანე თოკი მოთოკე თავი. ძალა მაქვს მე ჰემი ვერ მიღუნავს მოტორი მძრავი გინდოდა პროექტში მარტო მე ვეფხვი პროექტი ნავი. ამ ლაინებს ვინც გაიგებს აკაიფებს. მე ზოგადად ბეთლები შენ ეს ბეთლი გაჰაიპებს. თითქოს დაკარგე პულტი და ჩემთან კარგავ ვიმეს მითხარით მე ჩემზე მეტი ბარი თუ აქ ბარში ვინმე ჯობს. გადავუარო თუ მივუტევო მიუღებლობაა ჩემთვის შენი ამბიცია გველო თან ამბიტზეა დონი მგონია გიწია წნევა ვერ აიღებ ბაროც რადგანაც არ გიშველის წება. არ ხანდევარი და ეგ ბარი მე ვერ მეწევა. გინდა ელექსირი მერე კი დონის დაჭერა. ცხრა ბალია ფანჩებში ამიტომ დაგენძრევა დონი ცხრა გალია რო დაუდგა მაინც გაგექცევა. მე თუ ჩემპიონი ვარ ეს ემბრიონი ცინიზმის რატო გვეიაზვება ტრეკებში აბა ვინ იცის? არ მეშინია ყლე ირონიის და არც ქილიკის ვარ ბარონი ამ ბორანზე ამ ნარკოლირიკის. პირიქვისკენ მიხლია და აქვებს ვინ ისვრის. პირიქით შემიძლია ამახრობ ცინიზმი. დავავიწყო მერე დავამიწო შენ ხარ ფუსი და ამიტო გინდა დაამტკიცო ვითომ დაჭრილი ხარ სისხლი გდის. ვიცით ნოისი მანქანა from Japan და გადაშენდები ამ ბეთზე ისედაც არ ჩანდა. ბეთლი აეროპორტი და τερაქტი ჩანთა. ვარ GDS სხვა მკიდია მეგობრობის გარდა. შენი ასტეროიდი კოსმოსიდან არ გაზლავს ღონეს. დონე მოიტანე უხარისხო არ მარგე დონე. სულ შინი მალები ამ პროექტში აგახებ როლებს. წნევა მინდა მეტი ბარები მქონდეს და თანას თან და მაგ თან და თან და მაგ თავთან. შენ გაქშიგდა დონს კი ხოდი თუ მოხვედი ხარ თან. ამ სქემებში ბევრი ლაგი დავალაგე და თან აქ მე ვარ კილგრეივი თქვენს გონებას მარტო მართავ. არ მინდა გაწყენინო ან და გარწყევინო შენი გრეხები და ვიღაც უჩი ნატიფს როდის სავ ამას არ ვეხები. ჰა ნახე შენი ბეთლების და ტრეკების და მივხვდი შენ გჭირდება ვიღაც ტიპის შექმნა შედევრი. ეს არის პანდემია შენთვის კიდე მელოდება რამდენი თავმტენიან ბულეტებს თავში და ვიცი მაგ ბევრი. დაგისრულეს შენი კარიერა გულის ამრევი და თუ ეს არ გეყო გელოდები აკაპელაზეს სადაც იქნება არანაირი კამერა და მხოლოდ ანდერი. რაუნდ. ოკეი, მადლობა ორივე ჩემპიონს. ეხლა კი გადავიდეთ ჟიურიზე და გავიგოთ ვინ გახდება Flow and Bars-ის ამ ცეცხლოვანი Season of Battle-ის გამარჯვებული. გამარჯობა. ძალიან კაი ბეთლი იყო, ძალიან გამისწორდა რა. ერთ-ერთი საუკეთესო ბეთლი იყო, საუკეთესო თუ არა. და ძალიან გამიჭირდა გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ მოусმინე ორჯერ რაუნდებს. ერთხელ არ მეყო, ისეთი კაი ბეთლი იყო. პირველ რაუნდზე თავიდანვე ვფიქრობდი, რომ ნოიზიმ წაიღო, მეთქი და ნოიზისკენ ვეხრებოდი და მეორე მოსმენაზეც ნოიზისკენ წავედი. პირველ მოსმენაზე მეორე რაუნდში ნოიზის ვფიქრობდი, მაგრამ მეორე მოსმენაზე დონისკენ წავედი და მესამე აღარც მომისმენია მეორედ, იმიტომ რომ ძალიან სახად დონიმ გაქერა ეგ მესამე რაუნდი რა. ჩემი ხმა დონის. მოგესალმებით მეგობრებო, პირველ რიგში ვიტყვი, რომ ძალიან მაგარი ბეთლი გამოვიდა, ორივე არტისტმა გაასწორა და რა ვიცი, წარმატებებს ვუსურვებ ბიჭებს. გადავალ რაუნდების დაყოფით რა, პირველ რაუნდით დავიწყებ. პირველ რაუნდში Noisy Boy იყო ცოტა ერთფეროვანი, როგორც დაიწყო, ისე დაამთავრა ბითი რა. რაც შეეხება დონის, ამ ბიტზე შემოვარდა ფლექსით, მერე ბოლოს ცოტა ირონია ჩართო, როუსტი მიაყოლა და მოკლედ თითქოს უფრო კომფორტულად იყო რა დონი პირველ ბიტზე. პირველ რაუნდი დონიმ წაიღო ჩემი აზრით. მეორე რაუნდს რაც შეეხება და მეორე რაუნდის ბიტს, ბევრად უკეთ იჯდა Noisy Boy ამ ბიტზე რა. თითქოს თავის ბიტი იყო, უფრო გაასწორა მეორე რაუნდის ბიტზე რა. ფანჩებს რაც შეეხება, ჩემთვის ამ ბეთლში ფანჩები იყო თანაბრად, ბევრი წყალი ფანჩი იყო, ბევრი ისეთი ფანჩი იყო, რაც აქამდე მოსმენილი მქონდა. ამიტომ ფანჩებით არ შევაფასებ ამ ბეთლს რა. რაც შეეხება მესამე რაუნდს. მესამე რაუნდში ზუსტად ის გააკეთა Noisy Boy-იმ, რაც პირველ რაუნდში დამაკლდა რა. ბევრად უკეთ იგრძნო თავი ამ ბიტზე, ბევრჯერ შეცვალა ფლოუ და მესამე რაუნდი Noisy Boy-იმ უდაოდ წაიღო რა. აქედან გამომდინარე, კაროჩე, პირველი რაუნდი წაიღო დონიმ, მეორე რაუნდი Noisy Boy-იმ და მესამე რაუნდიც Noisy Boy-იმ. ჩემი ხმა Noisy Boy-ს. წარმატებები პროექტს და წარმატებები არტისტებს. ზდაროვა ძმებს, მივესალმები პროექტს, პროექტის მაყურებელს, მსმენელს. ასე თუ ისე მიცნობთ ვინ ვარ, რა ვარ, <laughs> სად ვარ, როგორ ვარ. კაროჩე, ბევრის გატრეკებას არ დავიწყებ რა, გადავალ პირდაპირ რაუნდების ჩაშლაზე. პირველი რაუნდი ჩემთვის წაიღო Noisy Boy. თავისი ფანჩებით, სიმწარით, ტექნიკა იყო 50-50-ზე. და მგონი დონის რაუნდი იმაზე პატარა იყო ვიდრე Noisy Boy-ისი რა, რაც დონის რაუნდში დამაკლდა უფრო მწარე ფანჩლაინები და ჩემთვის და საერთო ჯამშიც ბეთლი არის ფანჩი რა. იყო ორივე მხრიდან ძალიან მაგარი ფლოუები, ძალიან მაგარი ფლოუ სვიჩები, მაგრამ დონისგან განსხვავებით Noisy Boys იმ ფლოუებში ჰქონდა ის ფანჩები, რა ფანჩებიც მე მაგალითად და ჩემთვის პირადად ძალიან მწარე იყო რა. გადავალ მეორე რაუნდზე. მეორე რაუნდში იყო ორივე მხრიდან fast flow-ები და ჩემთვის ეგ ბითი არ იყო იმისთვის, რომ მაინც და მაინც fast flow-ები გაგეჩნდათ ორივეს, მაგრამ ნუ არა უშავს, კაია მაინც რა. მაგრამ ნაკლები fast flow ქონდა დონის და უფრო მეტად მწარე ფანჩები და მძიმე ფანჩები, ვიდრე Noisy Boys და ჩემთვის მეორე რაუნდი თავისი ფანჩებით, ტექნიკით და ყველაფრით წაიღო დონიმ. ხოლო მესამე რაუნდზე გადავალ ეხა ფინალურ რაუნდზე და თვითონ ბითი იყო ისეთი მესამე რაუნდის ბითი, რომ ვაფშე გავპიკე, იმიტომ რომ ეგ ბითი იყო იმენა საპანჩლაინო, არანაირი fast flow და არანაირი flow switch-ები, ანუ ეგ იყო იმენა საპანჩლაინო რა. საერთოდ ბეთლი სულ რო ერთ flow-ში იბაზრო და იმ ერთ flow-ში ჩადო ფანჩები, ბეთლი ფანჩია. ანუ არის flow-ებიც იასნია და ორივე არტისტს მივცემ ერთ ძალიან მაგარ რჩევას. თითო რაუნდში გქონდეთ ორი-სამი ძალიან თესლი flow, მაგრამ იყავით მაინც და მაინც ფანჩებზე ორიენტირებული. იქიდან გამომდინარე, რომ ბეთლი არის ფანჩი. რაც უფრო მწარე ენა გაქვს და იმ მწარე ენით, აი იმ მწარე ენით წერ მაგარ ფანჩებს, მაგარ ფლოუში ხარ ძალიან მაგარი არტისტი რა. მაგრამ არ არის აუცილებელი fast flow-ში ჩატიო ძალიან მაგარი ფანჩები, იმიტომ რომ fast flow-ში ნუ დიდად არ ისმის და ეგ უფრო ისეთი თემაა, რომ ხო ხვდები რა. ეგ უკვე კრაუდზე არის დამოკიდებული და ნუ ეხა ეს ონლაინ პროექტი რახან არის და ანუ არც ქაუდის ემოციები ისმის და არც კრაუდი არ არის და არც დარბაზი არ არის, იქიდან გამომდინარე უფრო მობილიზებული იყავით ფანჩლაინებზე. ჩემთვის მესამე რაუნდი ფანჩლაინით რაც არის იმენა მწარე, სიმწარით გაჟღენთილი რაუნდი ქონდა Noisy Boys და ძალიან მაგარი ბიჭია, ძალიან მაგარი ბიჭები ხართ ორივე, ძალიან ნიჭიერები ხართ. ჩემი აზრით ონლაინ ბეთლები კი არა, უფრო მასშტაბურ ბეთლებში უნდა იყოთ თქვენ, მასშტაბურ პროექტებში, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ნიჭიერები ხართ და თქვენ შეგიძლიათ აკეთოთ ის, რაც ბევრს უნდა რომ აკეთოს, მაგრამ ბევრს არ შეუძლია რა. შეგიძლიათ ბეთლ ვერსების წერა ძალიან მაღალ დონეზე და რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში უფრო მეტად დაიხვეწებით და უფრო მეტად გაგიცნობთ ხალხი და პირველ რიგში ულევ მსმენელს, ულევ მაყურებელს უსურვებ ამ პროექტს და ყველა პროექტი, რომელიც მობილიზებული არის ქართული ჰიპ-ჰოპის და ბეთლ კულტურის განვითარებისთვის, ყველა პროექტი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მხარს უჭერ ესეთ პროექტებს რა. ხოლო თვითონ ბეთლს რაც შეეხება, ჩემთვის მოიგო Noisy Boy. წარმატებები ორივეს. Hey yo, Flow and Bars-ის Season of ჩემპიონთა ბეთლის გამარჯვებულია Noisy Boy.